ომეგა ჯგუფის საქმე ოქუაშვილის ბრალდებებს თბილისის ბანკის გენერალური დირექტორის სპეციალური ბრიფინგით ეხმაურება. კრიტიკა ნიკა გვარამიას და არასამთავრობო სექტორს პარლამენტის თავმჯდომარის სპეციალური განცხადება და შეფასებები. თბილისის გაზგამანაწილებელ კომპანიას ახალი მფლობელი ყავს, ვინ იყიდა ყაზტრანსგაზ-თბილისი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშიაძე წარმოგიდგენთ. ომეგა ჯგუფის საქმეზე ოქუაშვილის მორიგ ბრალდებებს თბილისის ბანკი გამოეხმაურა. ბანკის გენერალურმა დირექტორმა ოქუაშვილის განცხადებებზე სპეციალური ბრიფინგი გამართა. ვახტანგ ბუცხრიკიძე მედიასთან ბიზნესმენის მიერ დასახელებულ ტრანზაქციაზეც ისაუბრა, რაც მისი თქმით წესების სრული დაცვით განხორციელდა. ნოდარ ჩაჩუა განავრცობს ახლა თემას. ღია ეთერში ნოდარ გისმენთ. ვახტანგ ბუცხრიკიძემ დღეს მედიის წარმომადგენლებთან დეტალურად განმარტა იმ ტრანზაქციის შესახებ, იმ სადაო ტრანზაქციის შესახებ, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური და საზოგადოებისთვის საინტერესო ტრანზაქცია. როგორც ბუცხრიკიძემ განაცხადა, ისინი თავს იკავებდნენ როგორც წესი, ვინაიდან მათ ჰქონდათ უფრო მეტი თქმელის ვალდებულება და განსაკუთრებით ბანკის მიერ განხორციელებულ ტრანზაქციებთან დაკავშირებით, თუმცა იმ ბრალდებებმა, რომელიც ბოლო დროს თბილისის ბანკის წინააღმდეგ ისმის, მიიღო საკმაოდ პერმანენტული სახე და მისი განცხადებით ის უკვე შეურაცხყოფელია როგორც თავად თბილისის ბანკისთვის და აზიანებს ბანკის ინტერესებს, ასევე შეურაცხყოფელია იმ თანამშრომლებისთვის, რომელიც თბილისის ბანკში მუშაობენ და ასევე გასწევენ მაღალი ხარისხის მომსახურებას თბილისის ბანკის კლიენტებისადმი. დღეს ვახტანგ ბუცხრიკიძემ დეტალურად ისაუბრა იმ დოკუმენტაციის შესახებ, რომელიც წარმოდგენილი იყო ამ კომპანიის მიერ და ასევე იმ ტრანზაქციის შესახებ, რომელიც განხორციელდა და როგორც მან განაცხადა, ყველა ტრანზაქცია, რომელიც განხორციელდა ამ შემთხვევაში ამ კონკრეტულ სადაო ტრანზაქციებთან დაკავშირებით, იყო მაქსიმალურად კანონის ფარგლებში დაცული. მეტიც ის აცხადებს, რომ იგი საერთოდ არ იცნობს ფარცხალაძეს, იგი ასევე მას არ ქონია ასევე რაიმე სახის კონტაქტი ომეგა ჯგუფის დამფუძნებელთან ამ ტრანზაქციის წინ, რომელზეც თავად ოქუაშვილი საუბრობს და იგი ამბობს, რომ მას ყიფიანთან ჰქონდა ურთიერთობა როგორც ომეგა ჯგუფის ბიზნეს კონსულტანტთან და რაიმე სახის ფინანსურ ტრანზაქციებთან დაკავშირებით მასთან საუბარი არ ქონია. მეტიც ის ამბობს, რომ მას საერთოდ არ ქონია კონტაქტი იმ დღეს, როცა ტრანზაქცია განხორციელდა ლევან ყიფიანთან. მე პირადად არ ვიცნობ ბატონ ფარცხალაძეს. რაც შეეხება გიორგი გახარიას, ბატონი გიორგი გავიცანი მე როგორც ბიზნეს ომბუდსმენის რანგში, ლევან ყიფიანი. მე ვიცნობ ბატონ ლევანს, მაგრამ არ მაქვს პირადი ასე ვთქვათ მეგობრული ურთიერთობა მასთან და სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ ამ ტრანზაქციის წინ არ უძღოდა არანაირი სატელეფონო კომუნიკაცია ჩემსა და ბატონ ლევან ყიფიანს შორის. საბოლოოდ რომ შევაჯამო. საქმე გვაქვს სიცრუეზე დაფუძნებულ ბრალდებებზე. ტრანზაქციები შესრულებულია საქართველოს კანონმდებლობის და საბანკო პროცედურების სრული დაცვით. ვახტანგ ბუცხრიკიძის განცხადებით, ახლა უკვე ჯგუფის იურისტები, თბილისის ბანკის იურისტები მუშაობენ სწორედ იმ ბრალდებებთან დაკავშირებით, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში ომეგა ჯგუფის დამფუძნებლის მხრიდან თბილისის ბანკის წინააღმდეგ ისმის და ასევე ის არ გამორიცხავს, რომ უახლოეს დღეებში თბილისის ბანკმა სასამართლოსაც მიმართოს. მადლობთ ნოდარ, ეს ნოდარ ჩაჩუა იყო. ომეგა ჯგუფის საქმეზე თბილისის პროკურატურაში გამოკითხვაზე ომეგა ჯგუფში შემავალი კომპანიის BMW ცენტრის დირექტორის მოადგილე ალექსანდრე ხაჩიშვილი იმყოფებოდა, თუმცა მან გამოკითხვა სასამართლოში მოსამართლის თანდასწრებით მოითხოვა. ხაჩიშვილის განცხადებით ის უშუალოდ თბილისის ბანკიდან თანხის გატანისას ადგილზე იმყოფებოდა, მისი თქმით ბანკში თანხის გატანას სპორტის ყოფილი მინისტრი ლევან ყიფიანიც ესწრებოდა, ადგილზე კი შეერაღებული პირები იმყოფებოდნენ. ამ წუთებში პროკურატურაში გამოკითხვაზე ომეგა ჯგუფში შემავალი ერთ-ერთი კომპანიის დირექტორი დავით ოქუაშვილს ელოდებიან. ბანკში ვიყავი თანამშრომლებთან ერთად. კი ბატონო, 4 თანამშრომელი ვიყავი. ლევანი ყიფიანიც იყო, კი ბატონო. მანქანაში თანხის შესახებ, რომ მანქანაში უნდა ჩამედო თანხა, მითხრა ლევან ყიფიანი. მანქანაში იდო იარაღი, კი ბატონო. რა ტიპის იარაღი იყო? AKS სისტემის მოკლე ავტომატური იარაღი. და შეიარაღებული პირებიც იდგნენ პერიმეტრზე? კი ბატონო, შეუმჩნევი. სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული ადამიანები. მათი ძირითადი ინფორმაცია იმ უკანონებთან დაკავშირებით, რომელიც ხორციელდებოდა შეეხება თბილისის ბანკთან განვითარებულ მოვლენებს, ვინაიდან ეს ადამიანები იყვნენ უშუალოდ ის მონაწილეები იმ პროცესის, თუ როგორ მათ თვალწინ განვითარდა ეს უკანონოქმედება, რომელიც შეეხებოდა თბილისის ბანკიდან უკანონოდ $1,800,000 დოლარის გატანას.
პაატაბურჭულაძის მეუღლე სასამართლოში ამ დრომდე ეკითხება. სასამართლოში გამოკითხვა მისივე სურვილი იყო, რადგან ის გამოძების მოთხოვნის შემდეგ პროკურატურაში არ გამოცხადდა. ანგელა ვასილენკო გამოძების კითხვებს დღეს პირველად პასუხობს. მისი ადვოკატის თქმით, მას არ უცდია მიმალვა და გამოძებისთვის ხელი შეშლა. ფონდი ამნანას გარშემო გამოძების თანხების გაფლანგვის ფაქტზე მიმდინარეობს. პროკურატურა აცხადებს, რომ აქამდე რამდენიმე ცდილობის მიუხედავად პაატაბურჭულაძის მეუღლის გამოკითხვა ვერ მოხერხდა. გაიფანტა ყოველგვარი ეჭვი იმის თაობაზე ის რომ ხის ხელს უშლიდა გამოძიებას და ფაქტობრივად ის გავრცელებული ასე თქვა პროკურატურის მიერ განცხადება გახდა უსაფუძვლო. რაც შეეხება მის პასუხებს, ის გასცემს პასუხებს სამომწურავად ყველა დასმულ შეკითხვაზე და მზად არის თანამშრომლობის გამოძიებასთან. ფონდის თანხებიდან დოკუმენტაციის შესწავლა ცხადყოფს, რომ დაახლოებით 700.000 ლარი არის დახარჯული პაატაბურჭულაძის და მისი მეუღლის მგზავრობის ხარჯების ანაზღაურებისათვის, ისე რომ დოკუმენტაციაში არ მოიძებნება არც ერთი დოკუმენტი იმის თაობაზე თუ რამდენად წარმოადგენდა ამ ხარჯების ანაზღაურება ფონდის მიზანს. რაც შეეხება მოწმინდა საკითხი პირის ადვოკატის განმარტებას იმასთან დაკავშირებით, რომ გამოძიება 4 ოქტომბერს წინასწარ იყო ინფორმირებული, რომ ანგელა ვასილენკო აპირებდა საქართველოს ტერიტორიის დატოვებას, ეს არ შეესაბამება სინამდვილეს, დაცვის არ წარმოუდგენია ამის თაობაზე არანაირი დოკუმენტი. თბილისის გაზგამანაწილებელ კომპანიას ახალი მფლობელი ყავს ყაზტრანსგაზ-თბილისი მარშალის კუნძულებზე რეგისტრებულმა კომპანია ოქმე იყიდა. ის კი თავის მხრივ კომპანია CBS ჯგუფის მფლობელობაში, რომლის დამფუძნებელი ბიზნესმენი ხვიჩა მაგაცარია. ცვლილება საჯარო რეესტრის მონაცემებში უკვე აისახა, შეიცვალა ყაზტრანსგაზ-თბილისის გენერალური დირექტორიც სანზარშო კატაევით ნიკოლოს ჭიაურელმა შეცვალა. შეგახსენებთ, რომ ყაზტრანსგაზსა და საქართველოს მთავრობას შორის საერთაშორისო საარბიტრაჟო დავა მიმდინარეობდა, რომელიც მორიგებით დასრულდა. ვინც ხელსაფარებს ფაშისტს, თავადაც არის ფაშიზმის თანამონაწილე. სამწუხაროა, რომ ასეთი ადამიანები არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელებს შორისაც არიან. ასე გამოეხმაურა პარლამენტის თავმჯდომარე სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით რუსთავიორის გენერალური დირექტორის მიერ Facebook-ში გამოქვეყნებულ პოსტს. ირაკლი კობახიძის თქმით, ნიკა გვარამიას ისტერიული განცხადება საპრეზიდენტო კანდიდატების რეიტინგებს უკავშირდება, რომელთა მიხედვითაც სალომე ზურაბიშვილი ლიდერობს. კობახიძემ მკაცრად გააკრიტიკა არასამთავრობო სექტორის, მათ შორის ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი ეს განცხადება არის ხელმოწარული და უნიათო ფაშისტის განცხადება, რომელიც გასული 6 წლის მანძილზე არაერთგზის მწარედ დამარცხდა ქართული დემოკრატიის, ქართული საზოგადოების და სიმართლის წინააღმდეგ ბრძოლაში. საზოგადოება რამდენიმე დღის განმავლობაში ელოდა არასამთავრობო ორგანიზაციების მკვეთრ პოზიციას ნიკა გვარამიას ფაშისტურ განცხადებასთან დაკავშირებით. თუმცა ასეთი გამოხმაურება არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელისგან არ მოგვისმენია. მეტიც ერთ-ერთმა მათგანმა კერძოდ მიხეილ ბენიძემ ნიკა გვარამიას დაცვაც კი იგადრა, ანუ რეალურად უკადრებელი იგადრა, რაც უკიდურესად შემაშფოთებელია. ვინც ხელს აფარებს ფაშისტს, თავადაც არის ფაშიზმის თანამონაწილე. სამწუხაროა, რომ ასეთი ადამიანები არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელებს შორისაც არიან. ამ თავდასხმების მიზანი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ის, რომ მათ ხელი შეუშალონ ჩვენს სადამკვირვებლო საქმიანობას, გვამყოფონ მუდმივად სტრესულ რეჟიმში და ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ სრულფასოვანი წინასაარჩევნო მონიტორინგი განვახორციელოთ, გადავიდეთ მუდმივად მათი რაღაც განცხადებების პასუხზე. შეიძლება გვარამიას განცხადებები არ მოგწონდეს, როგორც ვთქვათ, არ ჟდებოდეს, ვთქვათ, ჩემს გემოვნებაში, ანუ ირაკლი კობახიძის გემოვნებაში, ხო? მაგრამ მას კანონით არ ეკრძალება წინასაარჩევნო კამპანიაში მონაწილეობა და გარკვეული განცხადებების გაკეთება. და როგორ აფასებს პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებას მესამე სექტორი და როგორია პოლიტიკური შეფასებები. განცხადებებს ანა ბროლაძე გაგვაცნობს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ანა, გისმენთ. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ, რომ მმართველი გუნდის კრიტიკა და პარლამენტის თავმჯდომარის დღევანდელი განცხადება არის მათი დისკრედიტაციის მცდელობა, განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში. ისინი არ გამორიცხავენ, რომ მმართველ გუნდს სჭირდებოდეს ნიადაგის მომზადება, მას შემდეგ, როდესაც უკვე დადგება შეფასების მომენტი, არა მხოლოდ წინასაარჩევნო კამპანიის, არამედ უშუალოდ არჩევნების დღისას, თუ არასამთავრობო სექტორის პოზიციები იქნება კრიტიკული ამ არჩევნებთან მიმართებაში, მმართველ გუნდს ექნება პასუხი, რომ ეს არის საკმაოდ ტენდენციური
და პოლიტიკურად ანგაჟირებული არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებები. ასეთი არის მესამე სექტორის წარმომადგენელთა მოსაზრება. ჩვენ დღეს მათ ვკითხეთ ისიც, რატომ არ შეაფასეს, რატომ არ გამოეხმაურნენ რუსთავიორის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას იმ სტატუსს, რომელიც ეხებოდა ერთ-ერთ კანდიდატს. ისინი ამბობენ, რომ კონკრეტული ადამიანების გამოთქმული მოსაზრებები თუ იშლება გამოხატვის თავისუფლებაში და თუ ეს განცხადებები არის სოციალური ქსელით და ისინი ხაზს უსვამდნენ, რომ ნიკა გვარამია არის საკმაოდ აქტიური Facebook მომხმარებელი, არ არის მათი საქმე, რომ ზდიონ, როგორც თავად აღნიშნავენ, კონკრეტული ადამიანების Facebook სტატუსებს. ნიკა გვარამიას გავსად სოციალურ ქსელში უამრავი ჩემი მეგობარი წერს პოსტებს და ასე რომ მივყვეთ და ყველა რო ვაფასოთ ჩვენ მათ შორის ამ თვალსაზრისით მაშინ სხვა ჩვენ საქმიანობას უნდა მოვუწყეთ. რისი ვალდებულებაც კანონით აკისრია ამას თუ არასრულებს ნიკა გვარამიას განცხადების შემდეგ რუსთავიორია სხვა პრობლემა არის აბსოლუტურად. თუ ნიკა გვარამია აკეთებს განცხადებას და ეს არ ახდენს გავლენას იმ ვალდებულებებზე რომელიც კანონით აკისრება მედიას, ეს კიდევ სხვა პროცესია. მე მგონია რომ თავისთავად ეს შეფასება ბატონი კობახიძის მხრიდან უფრო ემსახურება იმ ორგანიზაციების დისკრედიტაციას, რომლებიც მრავალი წელია ვაკვირდებით არჩევნებს. არჩევნების დღესთან დაკავშირებით, თუ კი სამოქალაქო სექტორს ეკნება მწვავე შეფასებები, რეალურად ასეთ სიტუაციაში ისაუბრონ იმაზე, რომ აი სამოქალაქო სექტორი არის ტენდენციური, სამოქალაქო სექტორი არ არის ობიექტური მთელ სამ პროცესებში და რეალურად ისინი ემსახურებენ ერთი პოლიტიკური პარტიის ან რომელიმე კონკრეტული ჯგუფის ინტერესებს. ნიკა გვარამია გამოირჩევა თავისი პოსტებით და ეს არის მისი არჩევანი თუ როგორ კომუნიკაციას წევს იგი საზოგადოებასთან. ჩვენი მისია არ არის რომ Facebook-ში ვსდიოთ კონკრეტულ ადამიანების პოსტებს და ვისაუბროთ რამდენად სწორია ან რამდენად არასწორი. ეს არის მათი არჩევანი გამოხატვის თავისუფლებაში ჯდება და შესაბამისად ჩვენ ვერაფერს ვერ ვიტყვი. შეიძლება ზოგი განცხადება ჩვენთვის მიუღებელი იყოს, შეიძლება ზოგი იყოს მისაღები, მაგრამ ეს ჩვენი ფუნქცია არ არის. გაუგებარი არის პარლამენტის თავმჯდომარე ამაზე დროს და ენერგიას რატო ხარჯავს და ესეთ განცხადებებს აკეთებს. ნამდვილად არასერიოზულია ეს ყველაფერი. შეიძლება ეს ყველაფერი მიმართული იყოს იმისთვის, რომ წინასაარჩევნო პერიოდში ჩვენი დისკრედიტაცია მოახდინოს. სამწუხაროდ ბატონი კობახიძეს არც ფაშიზმი ესმის სწორად რა არის და არც მისი მხარდამჭერები, რადგანაც ფაშიზმი მათ შორის ეფუძნებოდა სწორედ იდეოლოგია, სადაც უმრავლესობები წყვეტენ ყველაფერს, ისე რომ არ იყო დაცული უმცირესობის ინტერესი. ფაშიზმი იყო იდეოლოგია, სადაც უმრავლესობა რასაც წყვეტს, ის არის მართალი. ქართული ოცნების გუნდში სწორედ მათ შორის ბატონი ირაკლი იყო უმრავლესობის გადაწყვეტების სისტემური მხარდამჭერი. მართალ გუნდში ამბობენ, რომ მათთვის გაუგებარია არასამთავრობო სექტორის შენიშვნები. ისინი აღნიშნავდნენ იმას, იმსაუბრობდნენ იმ მოტივზე, რა მოტივითაც ირაკლი კობახიძემ გააკეთა დღეს საგანგებო განცხადება და ქართული ოცნების წარმომადგენლები, დეპუტატები აღნიშნავენ, რომ მესამე სექტორის ფუნქცია არის სწორედ ის, რომ წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში, როდესაც ასეთი სიძულვილის ენის შემცველი ნიშნებით ხდება ერთ-ერთი კანდიდატის მიმართ განცხადებების გაკეთება, მათი რეაგირება იყოს სწორი, დროული და ეფექტური და ისინი მმართველი გუნდის განცხადებას არ აღიქვამენ როგორც თავდასხმას რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციაზე, უბრალოდ ამბობენ, რომ ეს არის მათი პოზიციის და გულისწყენის გამოხატულება. ისინი ამბობდნენ, რომ თურმე გამოხატვის თავისუფლებაში ჯდება ნებისმიერი განცხადება და ახლა როდესაც მითითება ხდება ფაშიზმზე, მითითება ხდება სეგრეგაციის მცდელობაზე, მითითება ხდება ადამიანების გარიყვის ძალიან საფრთხის შემცველ განცხადებაზე, მოწოდებებზე და ამაზე თქვათ არ არის არავითარი ასე ვთქვათ რეაქცია არასამთავრობო სექტორის ეს აღიქმება მათი მხრიდან როგორც ასე ვთქვათ ეწოლა თუ რაღაცა მათი ფანტასმაგორიული შორს მიმავალ საფრთხეებზე საუბარი. ეს ძალიან სასაცილოა. ჩემი აზრით ეს არის რეპუტაციული რისკი თავად არასამთავრობო სექტორის იმ წარმომადგენლებისთვის, რომელიც აი ასე ორსახოვნად, არათანმიმდევრულად, არასერიოზულად და არაობიექტურად საუბრობენ ამ ღირებულებებზე. ხმებს მოუწოდებ, რომ ხმა არა თუ არ მისე, არამით გარიყე ყველა, ვინც მასთან კავშირშია და მათ მოუჭერით ყველა გზა და ნუ მიიღებთ საზოგადოებაში. ეს მეტი არაფერია, მე რუანდა და მის მახსენდებას. რასაც ისინი თავდასხმად აფასებენ, ეს არის ჩვენი მხრიდან რჩევა, რომ პირველ რიგში თვითონ დაფიქრდნენ, იმიტომ რომ მათ აქვთ ის სამოქალაქო გამოწვევა, რომ ისინი იყვნენ სამოქალაქო ინტერესების სადარაჯოზე და არ ამგონია საჯარო სამოქალაქო ინტერესების დაცვა იყოს, როცა ფაშისტურ განცხადებებზე რეაქცია არ აქვს. თავად რუსთავიორის გენერალური დირექტორის სტატუსის ადრესატმაც გააკეთა დღეს განცხადება. სალომე ზურაბიშვილი ამბობს, რომ ნიკა გვარამიას მოსაზრებები დეტალურად გააცნო დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს ორ შეხვედრაზე და ამბობს, რომ ამ დრომდე ელოდება არასამთავრობო სექტორის გამოხმაურებას, რომელიც სამწუხაროდ მას ჯერჯერობით არ მოусმენია. ძალიან გააგრძელო ის, რაც მოდის შენთან ერთად წინაპრები. და სწორედ იმიტომ, რომ
გვარამიას პოზზე, სხვათა შორის ამის შესახებ ელჩებთან მქონდა ორი შეხვედრა, სადაც გავაცანი ტექსტი, რომელიც მე მგონი არ არის საკადრისი ტელევიზიის გენდირექტორის არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომელთანაც მე დამჭირდება ძალიან მჭიდრო ურთიერთობა მომავალში, როგორც პრეზიდენტი და როგორც ყველა უფლებების დამცველი. ამ შემთხვევაში არ ვიყავი მათ მიერ დაცული. სწორედ სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებული სტატუსის გამო დღეს ნიკა გვარამია გააკრიტიკა პარლამენტის თავმჯდომარემ და მან უსაყვედურა არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ მათ არ ქონდათ დროული რეაგირება და შეფასება იმ სიტყვებისა, რომელიც სოციალურ ქსელში დაიწერა. გმადლობთ ანა ბროლოძემ გაგვაცნო განცხადებები. რუსის სამხედროების მიერ გატაცებული მწყემსი სასამართლო პროცესი ოკუპირებულ ტერიტორიაზე სავარაუდოდ დღეს გაიმართება. 50 წლის აკაკი დოთიაშვილის გათავისუფლებას მისი ოჯახის წევრები დღეს უელიან. ოჯახმა საოკუპაციო რეჟიმის მიერ ეგრეთ წოდებული საზღვრის კვეთისთვის დაწესებული 2000 რუსული რუბლი გუშინ გადაიხადა. მწყემსი რუსმა სამხედროებმა 2 დღის წინ სოფელ კირვალიდან იმ დროს აიყვანეს, როდესაც ის შვილთან და თანასოფელთან ერთად საქონელს მწყემსავდა. გადაცებული შვილის ინფორმაციით 4 რუსი ჯარისკაცი ბუჩქებში იმალებოდა. დოთიაშვილების ოჯახში დღეს ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შალვა ნათელაშვილიც იმყოფებოდა. ჩვენი ტერიტორიის 20% დღესაც ოკუპირებულია რუსეთის მიერ. საუკეთესო პასუხი კი ამ გამოწვევაზე დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობა. ასე უპასუხა საქართველოს პრემიერმა ამერიკული გამოცემის ჟურნალისტის კითხვაზე, არის თუ არა რაიმე პროგრესი რუსეთთან საქართველოს ურთიერთობების ნორმალიზების კუთხით. მამუკა ბახტაძე მთავრობის სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ საქართველოს რეგიონის ფინანსურ, ბიზნეს, ტურისტულ და საგანმანათლებლო ცენტრად უნდა გარდაიქმნას. ოთარ ფარცხალაძეს არანაირი შეხების წერტილი არ ქონია ზაზა ოქუაშვილის მიერ გაჟღერებულ ინფორმაციასთან და შესაბამისად ის მზად არის უპასუხოს ყველა კითხვას. ამის შესახებ საგანგებო განცხადება ყოფილი მთავარი პროკურორის ადვოკატმა გაავრცელა. მისი თქმით, ფარცხალაძე ბიზნეს საქმიანობას ლეგალურად აწარმოებს და საზოგადოებისთვის დასამალი არაფერი აქვს. ამასთან, როგორც მოსიაშვილი ამბობს, უახლოეს მომავალში საზოგადოებას მიაწვდიან ობიექტური ინფორმაცია შესაბამის მტკიცებულებებზე დაყრდნობით. ჩვენ ვემიჯნებით ყოველგვარ იმ ინფორმაციებს, არასრულ ყოფილ სრულ ინფორმაციებს, რომელიც ვრცელდება მედია საშუალებებში და მე ვფიქრობ, რომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს ბატონი ოთარ ფარცხალაძის დისკრედიტაცია, ვინაიდან ინფორმაციები, რომელიც ჟღერდება, აბსოლუტურად არის დაუსაბუთებელი და არა რეალური. ახალ სოფელში 61 წლის მამაკაცის გარდაცვალების ფაქტის შესაძლოა პროკურატურამ შეისწავლოს. ამის შესახებ გარდაცვლილის ძმამ ზაურ ლეონიძემ განაცხადა, ის ამბობს, რომ დაკითხვაზე უკვე იმყოფებოდა. ზაურ ლეონიძის თქმით, სამართალდამცველების მხრიდან ძალით გადამატებას ჰქონდა ადგილი. გარდაცვლილის ძმა ამბობს, რომ სასწრაფო მანდა მეზობლებმა გამოიძახეს, თუმცა ბრიგადის მოსვლის დროს მამაკაცი უკვე გარდაცვლილი იყო. ახალ სოფელში მოხდარ ფაქტთან დაკავშირებით ინფორმაციას აცილებს შინაგან საქმე და სამინისტროც. უწყების ცნობით მოქალაქემ სიმთვრალის სიფხიზლეს შემოწმებაზე თანხმობა მხოლოდ მას შემდეგ განაცხადა, რაც ავტომანქანა საკუთარი საცხოვრებელი სახლის ეზოში შეიყვანა. ვინაიდან გადამოწმების შედეგად მოქალაქეს არ დაუდგინდა ალკოჰოლური თრობა, საპატრულო პოლიციის ეკიპაჟმა ტერიტორია დატოვა. დაახლოებით 9 საათის შემდეგ კი პოლიციას დასახმარებლად მოქალაქეებმა მიმართეს ადგილზე მისულ სამართალდამცველებს. მოქალაქე უგონო მდგომარეობაში დახვდათ, პატრულ ინსპექტორებმა დახმარების მიზნით დაუყოვნებლივ გამოიძახეს სასწრაფო სამედიცინო დახმარება და ის გადაყვანილი იქნა საავადმყოფოში, სადაც გარდაიცვალა. აღნიშნულია შინაგან საქმე და სამინისტროს განცხადებაში. იუსტიციის სამინისტროში მომზადებული ცვლილებების მიხედვით შეიქმნება ბავშვთა რეფერირების ცენტრი, რომელიც უზრუნველყოფს რეფერირების პროცესის კოორდინაციას. რეფერირების პროცესში ცენტრთან ერთად შეერთობენ საქართველოს შინაგან საქმე და დევნილთა და ჯანდაცვის, განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტროები, ასევე მათი მმართველობის სფეროში მოქმედი იურიდიული პირები, საქართველოს პროკურატურა და დამოუკიდებლად მოქმედი კერძო სამართლის იურიდიული პირები. აღნიშნული უწყებები მოახდენენ რთული ქცევის მქონე ბავშვის იდენტიფიკაციას და მას გადაამისამართებენ ბავშვთა რეფერირების ცენტრში, რომელიც ბავშვის ინდივიდუალური მახასიათებლების შესწავლის შემდეგ უზრუნველყოფს მის შესაბამის სერვისში თუ პროგრამაში ჩართვას. დავასრულეთ სამუშაო ჯგუფმა ის მრავალთვიანი პროცესი, რომელიც გულისხმობს საქართველოში 14 წლამდე ასაკის ბავშვთათვის რეფერირების მექანიზმის, გამართული მექანიზმის შექმნას.
ჩვენ სისტემაში იმისათვის, რომ სხვადასხვა უწყებებმა იმუშაონ კოორდინაციაში, მოხდეს კანონთან კონფლიქტში მყოფი ამასაკის ბავშვთა სწრაფი იდენტიფიცირება. აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილებები ითვალისწინებს რეფერირების მექანიზმის დახვეწას, რაც გულისხმობს იმას, რომ ის ბავშვები, განსაკუთრებით 14 წლამდე ასაკის ბავშვები, რომლებიც დანაშაულს ჩადიან და დღეს რეალურად არ არსებობს ეფექტიანი სერვისები, ამ სერვისების შეთავაზება მოხდეს 14 წლამდე ბავშვებისთვის, იმისთვის, რომ მათი მხრიდან განმეორებითი დანაშაულის ჩადენა ავიცილოთ თავიდან. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს სხდომა კამათის ფონზე მიმდინარეობს. საბჭოს წევრები დღის წესრიგით გათვალისწინებულ 11 საკითხს განიხილავენ. სხდომაზე უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებლის მზია თოდუას ინიციატივას მოყვა ხმაური, რომელმაც საბჭოს მიმართა თხოვნით, რომ უზენაესი სასამართლო სისხლის სამართლის პალატის მოსამართლეს პატა სილაგაძეს გაუხანგრძლივდეს უფლებამოსილების ვადა, რომელიც რამდენიმე კვირაში ეწურება. აღნიშნულ საკითხს ასთა სხვადასხვაობა მოყვა სხდომაზე. არამოსამართლე წევრმა ნაზი ჯანეზაშოვმა საკითხის განხილვისას იკითხა თუ რამდენად რელევანტურია საბჭო აღნიშნულ საკითხზე გადაწყვეტილების მიღებისას. მისი თქმით, უმჯობესია საბჭომ პარლამენტს მიმართოს შუამდგომლობით და საკანონმდებლო ორგანომ გაუხანგრძლივოს მოსამართლეს ვადა. კრიტიკული მოსაზრება აქვს საკითხთან დაკავშირებით საბჭოს კიდევ ერთ წევრს ანადოლიძეს. მისი თქმით, უზენაეს სასამართლოში სისხლის სამართლის პალატაში შექმნილია კრიზი, რაშიც საკანონმდებლო ორგანოს ადანაშაულებს. მიუხედავად კამათისა, სისხლის სამართლის პალატის მოსამართლის პატა სილაგაძეს უფლებამოსილების გაგრძელებას მხარი ერთხმად დაუჭირეს. საქართველოს პარლამენტის უპასუხისმგებლო დამოკიდებულებიდან გამომდინარე საბჭო არის დაყენებული დღეს კრიზისულ ვითარებაში მას უწევს გაუგრძელოს უფლებამოსილება დარჩენილ მოსამართლეს ბატონ სილაგაძეს და ამით მას უწევს გარკვეულწილად გაიზიაროს ის ტვირთი, რომელიც სინამდვილეში არის ჩვენი პოლიტიკოსების და საქართველოს პარლამენტის სატარებელი. ქალბატონი ანას მხრიდან გაკეთებული განცხადებები დღევანდელ სხდომაზე პოლიტიკური ელფერის მატარებელი იყო და ამაზე პასუხის გაცემის უფლებას მე ჩემს თავს არ მივცემ, გამომდინარე იქედან რომ საბჭოს ფუნქცია პოლიტიკური განცხადებების კეთება არ არის, თუმცა იმავე კანონმდებლობით, რომელიც მიღებული არის საკანონმდებლო ორგანოს მიერ, ამ კანონმდებლობის საფუძველზე მიიღო ზუსტად დღეს საბჭომ გადაწყვეტილება. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის სასამართლო პროცესი საქალქო სასამართლოში 2 კვირით გადაიდო. პროცესის გადადების შუამდგომლობით მოსამართლეს შემოსავლების სამსახურის წარმომადგენელმა მიმართა. როგორც შავი ზღვის უნივერსიტეტის ადვოკატი აცხადებს, შემოსავლების სამსახური ფიქრობს, შეწყვიტოს თუ არა სამართლებრივი დავა. შავი ზღვის უნივერსიტეტს ბიუჯეტში ერიცხება ზედმეტობა იმ თანხის ოდენობით, რომელიც არის საგადასახადო დავის საგანით. შემოსავლების სამსახურმა დააყენა შუამდგომლობა და მოითხოვა 2 კვირით პროცესის გადაადება იმ მოტივით, რომ წარმოადგინონ თავისი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, არსებობს თუ არა იურიდიული ინტერესი ამ დავის გაგრძელებისა. სამართლიანი არჩევნების და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებამ წინა საარჩევნო პერიოდის მონიტორინგის მეორე შუალედური ანგარიში წარადგინა. დოკუმენტში ძირითადად მიმოხილულია 9-დან 30 სექტემბრის ჩათვლით პერიოდი, თუმცა ანგარიში ასევე მოიცავს გარკვეულ მოვლენებს, რომლებიც ამ პერიოდის მიღმა ახდენდა გავლენას საარჩევნო პროცესზე. დოკუმენტის მიხედვით გამოვლინდა პოლიტიკური ნიშნით დაპირისპირების 1, ამორჩევლის სავარაუდო მოსყიდვის 1, აგიტაციის წესების დარღვევის 12, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების 9, კამპანიისთვის ხელი შეშლის 8 და სააგიტაციო მასალების დაზიანების 14 ფაქტი. ასევე დაფიქსირდა გირჩის ინიციატივა საარჩევნო ტოტალიზატორის მოწყობასთან დაკავშირებით, რომელსაც ორგანიზაცია კანონდარღვევად აფასებს. ორგანიზაციამ ცესკოს 17 საჩივრით მიმართა, რომელთა უმრავლესობა საჯარო მოხელეების მიერ უკანონო აგიტაციას შეეხებოდა როგორც სოციალური ქსელით, ისე აქტიური ქმედებით. ასევე სამი საჩივარი უკავშირდება ადმინისტრაციული მოსყიდვის. ამ პერიოდს დაემთხვა სწორედ ფარული ჩანაწერების გავრცელება და საკმაოდ სერიოზული კორუფციული სკანდალი, რომელსაც შესაძლოა მათ შორის მნიშვნელოვანი შემხებლობა ჰქონდეს წინა საარჩევნო პერიოდთან. ტენდენციის სახე მიიღო ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან და ასევე არჩევნებთან დაკავშირებული სხვადასხვა უწყებების ხელმძღვანელი პირების მხრიდან არასამთავრობო ორგანიზაციებზე თავდასხმის ფაქტებმა. ხშირია საჯარო მოხელეების მიერ აგიტაციის წესების დარღვევა, რაც გამოიხატება სამუშაო საათებში სოციალური ქსელებით ან აქტიური ქმედებით კამპანიაში მონაწილეობაზე. ერთ მუნიციპალიტეტის თანამშრომლობა ხელი შეშლას სცადეს გრიგოლ ვაშაძის შეხვედრაზე, ანუ შეხვედრის შეშლა, ხოლო მეორე მხრივ ასევე კამპანიისთვის ხელის შეშლის შემთხვევები ფიქსირდება სალომე ზურაბიშვილის შეხვედრების დროს.
ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი ლანჩხუთის მოსახლეობას შეხვდა. დავით ბაქრაძე ადგილობრივებს პრობლემებს გაეცნო. მისი თქმით, მოსახლეობას ფაროსანას მიერ განადგურებული მოსავალი, შეუსრულებელი საბანკო ვალდებულებები, სოციალური და ინფრასტრუქტურული პრობლემები აწუხებს. ბაქრაძე მხარდამჭერებს საკუთარი პროგრამის პრიორიტეტებიც გააცნო. ძალიან ბევრი სხვა თემა უყურებს აპულს. საზოგადოებას არ უნდა არეულობა, არ უნდა არასასურველი წარსულის და აგრესიული წარსულის დაბრუნება და არ უნდა შურისძიების და დაპირისპირების ტალღა. ამიტომ ჩვენი დაპირება, ჩემი როგორც პრეზიდენტობის კანდიდატის არის სწორედ ის, რომ ჩვენ აუცილებლად შევცვლით ხელისუფლებას. სალომე ზურაბიშვილის სიღნაღის და დედოფლის წყაროს მოსახლეობას ხვდება პრეზიდენტობის კანდიდატმა. თავის გამოსვლაში ყურადღება გაამახვილა მედიცინის სფეროს განვითარებაზე და განაცხადა, რომ საქართველოში უნდა აშენდეს ონკოცენტრი, რათა საქართველოს მოქალაქეებმა შეძლონ ადგილზე მკურნალობა. ზურაბიშვილმა ასევე განაცხადა, რომ ის იქნება პრეზიდენტი, რომელიც ხალხსა და ხელისუფლებას შორის მედიატორის ფუნქციას შეასრულებს. ზურაბიშვილმა ემიგრაციაში წასულ საქართველოს მოქალაქეებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ მათი ღირსეული დაბრუნებისთვის ისრუნებს. ჩვენ იმ გზაზე გავიყვანთ. აი ყოფითი ელემენტებიც კი დედას ეს არის თავისუფალი, დამოუკიდებელი და სიმართლის მთქმელი ხალხი და რეგიონი. და ამდენად მე ძალიან თავისუფლად ვგრძნობთ თავს აქა და ვიქნები სწორედ ამ კუთხის შესატყვისი პრეზიდენტი თავისი თავისუფლებით, თავისი დამოუკიდებლობით და თავისი სიმართლის თქმით. სურთ თუ არა ბადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება ამ შეკითხვით რეფერენდუმის დანიშვნას გეგმავს საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში გახაგუკავა. თავისუფალი საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატმა პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე მრავალპარტიული პარლამენტის პრიორიტეტებზე ისაუბრა. მისი თქმით, თუ საზოგადოება მხარს დაუჭერს რეფერენდუმს, ქართული პოლიტიკური სისტემის დემონოპოლიზება მოხდება. წინააღმდეგ შემთხვევაში გუკავა ამორჩეველს პრეზიდენტის თანამდებობის დატოვებას პირდება. პარლამენტი მე რაც ვარ ჩემი პროგრამა თქვენად გაიგებ ჩემს ასმარს. მე ყველანაირ პირობაში შევქმნით ახალ პოლიტიკურ ძალებს, ახალ ადამიანებს, რომ ისინი მოვიდნენ პარლამენტში, ახალ პრეზიდენტს აქვს ძალა და აქვს მნიშვნელობა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ქვეყანას ეყოლება ახალი პარლამენტი. დღეს არსებულ პარლამენტთან ერთად ტყუილია და ყალბი არის ნებისმიერი დაპირება. ხადასხეობაში სმიტების ოჯახის კვლევობაში ბრალდებული 19 წლის მალხოს-კობაურის ადვოკატები სასამართლოს ხადასხეობაში ექსპერიმენტის ჩატარების ნებართვის მიღების მოთხოვნით მიმართავენ. როგორც კობაურის ადვოკატმა ალექსანდრე კობაიძემ აღნიშნა, მათ სურთ გადაამოწმონ თუ რამდენად რეალურ გარემოებებზე მიუთითებდა მისი დაცვის ქვეშ ყოფი. ადვოკატები ასევე არ გამორიცხავენ, რომ საქმის არსებითი განხილვა ნაფიც მსაჯულთა მონაწილეობით მოითხოვა. თბილისის მერის საბურთალოს რაიონში ცინცაძის და კარტოზიას ქუჩების გადაკვეთაზე ახალი სატრანსპორტო კვანძის მოწყობის სამუშაოების მიმდინარეობას გაეცნო. ცინცაძის და კარტოზიას ქუჩების გადაკვეთაზე ორდონიანი კვანძის მშენებლობის ძირითადი სამუშაოები დასრულებულია. უახლოეს დღეებში დაიწყება გზის საფარის დაგება. გზაგამტარი უზრუნველყოფს ავტოდ სატრანსპორტო საშუალებების უსაფრთხო და შეუფერხებელ მოძრაობას, განტვირთავს საცობებს საბურთალოს რაიონის ცენტრალურ ნაწილში და შეამცირებს ტრანსპორტის გადაადგილების დროს. დაახლოებით 3 მილიონი დაიხარჯა ამ პროექტის განხორციელებაში. აქ მოეწყობა სპეციალური კუნძულები, რომელიც იქნება გამწვანებული, დაედვება ახალი ნარგავები, ხეები და მგონია, რომ მართლაც საკმაოდ ლამაზი პროექტი გამოვა, რომელიც ოქტომბრის ბოლოს იქნება დასრულებული. ხიდის კონსტრუქციული ნაწილი რეალურად უკვე დასრულებული არის. თვის ბოლომდე დარჩენილ სამუშაოებში ყველაზე მნიშვნელოვანი საფარის მოწყობა და ასევე გამწვანებული კუნძულების მოწყობა. ასევე ეწყობა თანამედროვე განათების სისტემები ენერგოეფექტური განათებებით. თავდაცვის მინისტრმა დღეს ბრიუსელში ვიზიტი შეაჯამა და თავდაცვის სამინისტროში არსებულ ვითარებაზე ისაუბრა. ლევან იზორიას განცხადებით, საქართველოს თანამშრომლობა ნატოსთან და ამერიკასთან კიდევ უფრო ღრმავდება. იზორიამ ასევე ისაუბრა ამერიკის თავდაცვის მდივანთან შეხვედრაზეც. საქართველოს თავდაცვის მინისტრის განცხადებით, მათ ისმა საქართველოს თავდაცვის უწყებაში მიმდინარე რეფორმები მოიწონა. ნატო საქართველოს თანამშრომლობამ უნდა მიიღოს უფრო ფართო ფორმატი, რაც იქნება მეტი ნატოს ყოფნა და მეტი ნატოს უზრუნველყოფა საქართველოში, რაც კონკრეტულად გამოიხატა ჩვენის მხრიდან ნატო საქართველოს მზადყოფნის
ცენტრის ჩამოყალიბების ინიციატივაში. ეს ინიციატივა იქნა ძალიან დადებითად მიღებული. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია საინფორმაციო პროგრამა. პირდაპირ ეთერში 18 საათზე დაბრუნდება, მანამდე კი დღის სიახლეებს გაეცანით 1 TV-ში. ეს ახალი კვირა, მე გიორგი მანჯავიძე ვარ. პირველი არხი საეთერო დროს თანაბრად უთმობს ყველა საპრეზიდენტო კანდიდატს 26 ოქტომბრამდე